ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოე საქართველოში დირექტორი მიხეილ ხიდურელი თელავში კახეთის საკონსულტაციო ცენტრში მეწარმეებს შეხვდა. ბიზნესის წარმომადგენლებს მიეწოდა დეტალური ინფორმაცია სააგენტოს საქმიანობისა და მიმდინარე პროგრამების შესახებ. მათ შორის ყურადღება გამახვილდა იმ ცვლილებებზე, რომლებიც ახლახანს პროგრამის საწარმოე საქართველოში უნივერსალურ ინდუსტრიულ ნაწილში შევიდა. პროგრამა ხელს უწყობს მეწარმეობის განვითარებას, მეწარმე სუბიექტების მხარდაჭერას, ახალი საწარმოების შექმნასა და არსებულის გაფართოება-გადაიარაღებას ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ზრდის მეშვეობით. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გვქონდა კახელ მეწარმეებთან ჩვენ საკონსულტაციო ცენტრში თელავში, სადაც ჩვენ მეწარმეებს გავაცანით ჩვენ პროგრამაში შესული პოზიტიური ცვლილებები. იცით რომ ჩვენ პროგრამაში დავამატეთ ახალი მექანიზმები, სესხის პროცენტის თანადაფინანსების პროცენტი გავზარდეთ 3 საპროცენტო ერთეულიდან 5 საპროცენტო ერთეულზე და ასევე შემოვიტანეთ ახალი კომპონენტები, როგორიც არის მწვანე კომპონენტი, კვლევის კომპონენტი, მაღალმთიანი ქალი მეწარმის შემთხვევაში გახორციელებული ბიზნესი და ყველა ამ კომპონენტში ჩვენ მეწარმეებს ვთავაზობთ კონკრეტულ ეგრეთ წოდებულ ქეშბექებს, რაც საბოლოო ჯამში დაეხმარება ბიზნესს კიდევ უფრო მეტად გაუმარტივდეს სესხის მომსახურება და რა თქმა უნდა ჩვენ ასევე საკონსულტაციო ჰაბებში, ეგრეთ წოდებულ საკონსულტაციო ცენტრებში ვეხმარებით, ვაგრძელებთ დახმარებას კახელი მეწარმეებისთვის. თქვენ იცით რომ ჩვენ გურჯაანის მუნიციპალიტეტში, ქალაქ გურჯაანშიც გვაქვს წარმომადგენლობა უკვე, სადაც ასევე შეუძლიათ გურჯაანელ მეწარმეებს მივიდნენ, გაესწონ ჩვენ პროგრამებს და მაქსიმალური დახმარება მიიღონ ჩვენი სააგენტოსგან. ეს უზარმაზარი ფუფუნება ჩვენთვის ბიზნესის განვითარებისთვის და დროის თვალსაზრისითაც უზომოდ გამარტივებულია, რომ თელავში ამოირბენ, ეს არაჩვეულებრივი თანამშრომლები დაგეხმარებიან აბსოლუტურად ყველაფერს ამომწურავად გაგიკეთებენ. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა გაიმართა დღეს სააგენტო აწარმოე საქართველოს ხელმძღვანელთან და ადგილობრივი ჰაბის წარმომადგენლებთან. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები მივიღეთ მიმდინარე და ახალ პროგრამებზე მეწარმეებმა და ზოგადად თელავში ყველა კახელი და განსაკუთრებით თელაველი მეწარმეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სააგენტოს ჰაბის არსებობა, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ ყოველთვის გვქონდეს განახლებული ინფორმაცია, მხარდაჭერა და დახმარება ჩვენი ბიზნესის განსავითარებლად.